მშვიდობის მოგესალმებით ყველას არ დაიდარდა სტუდიიდან დიახ დღეს არის პარასკევი და ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად ვინც უკვე ანონსი ნახა იცის რომ დღეს საოცარი სტუმრები ყავს საოცარი სამი ადამიანი რომელიც მე ძალიან მიყვარს და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მომზანებისთვის უმშვენიერესი უსაყვარლესი ყველა თაობის საყვარელი მომღერალი მანანა თოდაძე აპლოდისმენტები მეგობრებო ბევრნი ვართან თეთრებში გამოწყობილები ასევე ყველასათვის საყვარელი ორი გიორგი, გიორგი წერეთელი, გიორგი ციკლაური, ესე იგი მთავარია ზოგჯერ სხვა შორის ეთერში იცით. გვარები მერე ვახო. გამარჯობათ, მოგესალმებით, მოგესალმებით, მოგესალმებით საქართველოს. მოგესალმებით თქვენ, ძალიან მოხარული ვარ თაკო რომ თქვენთან ვიმყოფებით და კარგია რომ ვეშლებით გიორგი ციკლაური, გიორგი წერეთელი, იმიტომ რომ მე და გიორგი წლებია ერთად მოვდივართ, რა ვიცი, უკვე რაც თავი მახსოვს, იმდენი გიორგი მახსოვს და რაც გიორგის ახსოვს თავი, იმდენი გვახსოვს ჩვენ და ნუ მანანა რა თქმა უნდა. Ну манана, ყველა ძალიან ერთად ვართ და აი ესე მოვიართ უკვე და ეს დიდი სამეგობრო უკვე დიდი ხანია ესე ლამაზად. და როგორ მიხარია, რომ ეს სამი საოცარად ნიჭერი ადამიანი დღეს ეს სტუმრად ჩემს გადაცემას. გიორგი, მოგესალმები. მოგესალმები. საღამშვიდობის. ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან, უკეთ რო გავიგო ჩვენი ხმა. მიხარია თქვენთან ერთად ყოფნა, როგორც ყოველთვის და მართლა მთელი ცხოვრებაა მე და გიორგი წერეთელი ვეშლებით ხალხს ერთად. მაგრამ რატო ვეშლებით ვერ ვიგებ. ხალხო ერთმანეთში. მე უბრალოდ თქვი გვარები რაღაცა ცოტათ იყო წააგავს. ორი გზა იწება, ორი წელზე იწება. Ну სახელებიც პლუს, მაგრამ სულიად განსხვავებული მუსიკალური პროგრამა გაქვთ ორივე საოცრად ნიჭიერები ბრანდები და შეშლაზე აქ არ იყო საუბარი მოკლედ. მიხარია რომ მოხვედი და რასთვარია 4-ვე თეთრებში ვართ გამოწყობილები. რაღაცნაირად დაემთხვა მეგობრებო. არა, ხოჩო ვიცოდით რომ თეთრებში იქნებოდი შეიძლება სურპრიზები. გიორგი ჩამიშვა, ხო? როგორ განწყობაზე ხართ მითხარი, როგორ ხართ და როგორ დაიწყო თქვენი სამივეს ასე ვთქვათ მეგობრობა? იმიტომ რომ დღეს ტრიოს მოვისმენთ თქვენი შესრულებით ერთი ესე იგი სიმღერა თქვენი სამივე შესრულები დაპრემიერდება ჩვენს ეთერში, ასევე დღეს ვერ დავაპრემიერებთ, მაგრამ ვიცი რომ კიდე ერთი სიმღერაც გაქვთ ტრიოში წარმოდგენილი ხომ ასია. მოკლედ რაღაცა სიახლეები არის თქვენსკენ და მაინტერესებს როგორ დაიწყო ჯერ თქვენი მეგობრობა და შემდეგ როგორ გაჩნდა იდეა იმისა რომ აი რაღაცა ტრიო ჩაგეწერათ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Ну, ეს იდეა მე მოვიდა გვიან. ჩვენ დიდი მეგობრობა გვაკავშირებს აი გიორგი წერეთელთან, გიორგი ციკლაურთან. აი, მე შეიძლება წერეთელი ციკლაურ. Ну, გიორგისთან ესე იგი 12 წლის იყო გიორგი, როდესაც ჩემთან მოიყვანა დედამისმა საბავშვო მუსიკალურ თეატრ პრესტიჟში. და იქიდან მოყოლებული ჩვენ ესე იგი ვართ ერთად, მოვდივართ ერთი ოჯახი. ესე იგი გიო ძალიან პატარა იყო მაგრამ. გიო პატარა იყო ძალიან, ხო? ნიჭიერესი იყო ყოველთვის და მე ვიცოდი რომ გიო აუცილებლად თავის ლამაზ სიტყვას და ხმამაღალ სიტყვას ყოველთვის იტყოდა ქართულ ესტრადაზე. და თქვა კიდეც. და თქვა კიდეც და ძალიან ღირსეულად. Ну ხშირად გვიწევს ხოლმე აი რო წერთ სტუდიაში ჩვენ სიმღერებს, ერთმანეთს ვეხმარებით, ბექები იქ უნდა დავადოთ რაღაცა და ერთმანეთის სიმღერების გალამაზებაში, გალამაზებაში ვართ. და ну ეხა გიო აი ეს არ ვიცი, საოცარი ნიჭიერი ადამიანია და როგორ ადებს ბექებს და როგორ მღერს და როგორი ну ვისი მოსწავლე ხო ბოდიშ მო ხო მაგით უნდა დაგვეწყო. იმიტომ ისეთი დამეცადინებია გიორგი და ისეთი კარგი სმენა და ისეთი სკოლა, ძალიან კაი სკოლა გაიარა ნამდვილად გიორგიმ და რა შეიძლება ჩემ გიორგი წერეთელს კინაღმწიკლაური ვთქვი და ჩემ გიორგი წერეთელს, ჩემ გიორგი წერეთელე, ჩემი ძმა. ოღონდ მართლა, აი ხო არის, აი ხა დედმამიშვილები შეიძლება ყოველას აკყოს აბსოლუტურად, მაგრამ არსებობენ გამორჩეული ადამიანები, რომელიც ისე გიდგას გვერდში, რომ ზოგჯერ საკუთარი ძმაც არ დაგიდგება ისე. საკუთარი ოჯახის წევრის კი არ დაგიდგება ისე. კი ბატონო, გეთახარ. აი დედასფიცავ ყოველი ჩვენი შეხვედრა არის რა იცი? აი სტილილამდე მივდივარ სიხარულით, ორივე იმდენად მიყვარს ერთმანეთი, იმდენად პატივსემ, ნუ გიორგი შემოქმედებაზე მე შემიძლია უსასრულოდ ვისაუბრო, იმიტომ რომ გიორგი ეხლა მართალია აყვა მოდას და მღერის კომერციულ მოდას და რა თქმა უნდა მღერის ისეთ სიმღერებს რაც მას აჭირდება და რაც მოსწონს. კი ბატონო, მაგრამ თქვენ ამის მეორე მხარე არიცით, გიორგი არის უნიჭიერესი ის სიმღერის, ინგლისურ სიმღერებს, ბლუზებს, ნუ საოცარი რეპერტუარი აქვს და ეგ არის ადამიანის სიძლიერე, რომ ხარ ძალიან მაგარი მომღერალი, მაგრამ სადაც საჭირო უნდა იმღერო ის აბა რა გეთახმები. კი ბატონო, საყვარელ მსმენელს და მაყურებელს უნდა
ასე რომ მე ბედნიერი ვარ. გავწიდნი ბანანა, კარგი რა გავწიდნი. როგორი გაქოთ გიორგებო? ჩვენ ახლა სხვათა შორის სახელიც მოვიფიქრეთ, სახელიც ხო? გიორგი მშვენიერაძე მოგცა ამის იდეა. ტრიოზე ხო სახელი? ტრიოზე და გადავწყვეტ GMG ჯგუფი. ჩვენ არის დუბრა ტრიო GMG. დუბრა და ტრიო GMG. ხო მაგარია. ეს გიორგი თქვა? ნო, გიორგი, გიორგი. უნიჭიერესია, გიორგი უნიჭიერესია. რა ძლია ჩვენი ნატა. პროდიუსერი, სხვა შეიძლება კარგი იდეები ებადება ხოლმე, სანამ გადაცემა დაიწყება და გადაცემის ბოლომდე რო კიდევ გაგვაოცებს დარწმუნებული ვარ. გიო, მოდი ახლა შეგვითხარი რამე. მე რა უნდა ვთქვა? მე ბედნიერი ვარო დღეს ჩემ მეგობრებთან ერთად აქ ვარ. პირველ რიგში არის მეგობრობა, რა თქმა უნდა. პროფესიონალიზმზე ახლა ჩვენ საუბარი არ გვჭირდება, იმიტომ რომ ეს უნდა გადაწყვიტოს ხალხმა და ხალხის სიყვარული არის ჩვენთვის ყველაზე დიდი ჯილდო ზოგადად, მაგრამ ჩვენს ურთიერთობაში ყველაზე დიდი ჯილდო არის ის მეგობრობა, რომელიც მოდის არა ერთი წელი, არა ორი წელი, ანუ ითვლის უკვე 15-20, რა ვიცი, რამდენი წელიწადი მანანა, ერთ სცენაზე დგომა, ერთ კორპორატივებზე იქნება თუ ღონისძიებებზე მუშაობა, ჩვენი რეპერტუარით და ნუ ასე თუ ისე ეს გინდა თუ არა პროფესია გაახლოვებს კიდე ერთმანეთს და ნუ ერთი უცბად იდეა ჩამოყალიბდა ვიჯექით ერთად, ერთ-ერთ კაი სტუმრად წეულებაზე და რაღაცა გიტარი დავიწყეთ სამხმოვანება. აბა მანანა გიორგი მოდი ვიმღე, გადაცემაც იყო ხო მაშინ იმ პერიოდში და ექსპრომტად რომ ვიმღერეთ და უცებ იქ რა თქმა უნდა მუსიკოსებიც იყვნენ და თქვენ ესო რა კარგი ბალანსია, რა კარგი ის არის, რა კარგი და ჩაწერეთ და ჩვენც უკვე ეზე მანანა მოდი ჩავწეროთ და ავტორი და იდეა იყო რა თქმა უნდა მანანასი, მანანამ გააკეთა ეს ხმები, ყველაფერი, აი ეს ჰარმონიები დაგვილაგალ ამაზე, ჩვენც უკვე ცირაბზიშულთან შევასრულეთ, აი მანდ მივყავდა ზუსტად საუბარი, მიიცის ხოლმე რა თქმა უნდა თქვა ხოლმე და ვიყავი ცირასთან ბზიშულთან და ნუ ცირას იცნობ, ცირა არის უნიციერესი მუსიკოსი, უნიციერესი არანჟირების შემქმნელი ესე რომ ვთქვა და ცირასთან გაგვილამაზა ცირამ ახალი ვერსია გააკეთა ამ სიმღერის არაჩვეულებრივად. მე დაწუნებული ვარ რომ ხალხს მოეწონება, განსაკუთრებულად პროფესიონალებს, იმიტომ რომ ნამდვილად ლამაზი გამოვიდა ის რაღაცას, რასაც გამოაცოცხლებ ის კარგია. ამის შემდეგ უკვე შერო ლაპარაკუდი მეორე სიმღერაზე, ჩაწერაზე ვიყავი თუთა და მოდი რაღაცა ახალი და სხვათა შორის რაღაცა ერთი სიმღერა რომელიც მე ვიყავი ერთი 20 წლის თუ 22 წლის მაშინ დაწერილი სიმღერა, ხო იცი რა ქვია, დადებული იმაზეო, რა ქვია, თარო, ხო, თაროზე შემოდებული სიმღერა იყო და რაღაცა უცბად თბილისზე გვინდა და მე მქონდა რაღაცა ესეთი სიმღერა და რაღაცა იდეაში გქოქს რომ ეს სიმღერაც ჩავწეროთ, რაღაცა განვავითაროთ, იმიტომ რომ ისე 20 წლის წინანდელი რაღაცა ცოტა სხვანაირი იყო, ეხლა უკვე გავაცოცხლებთ ამ სიმღერას და მე მგონი კიდევ ერთ სიმღერას შევმატებ ჩვენ თბილის ქალაქს. იმდენი ახალი სიმღერები იგეგმება რომ სწორი ყოფილა გიორგი მშვენიერაძე GMG. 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 და დებიუტი ტრიოსი შედგება ახლა. ხო, აი გიორგი მოყვეს როგორი ჩვენ არ ვიცით, აი თავის დაუნებურად იგი. თავდა ჩვენ მანანა დარეკავს, ვсё, აურიო შეიკრიბა, ზო მე ჩვენ მანანა. თან მანანა დარეკავს იყვის 5-ის ნახევარზე. 5-ის ნახევარზე და მე აა შეშეუშეს მეორე შაბათს. 5-ის ნახევარზე. ერთი 60-მდე რა 5-ზე შევდივართ პირდაპირ ეთერში ხო? უნდა გეთქვა 4-ზე. 4-ზე შევდივართ ეთერში თქო. გიო ესეთი მომენტი. რაღაცის თქვა გინდოდა მე მგონი ხო? არა, უბრალოდ ის მინდოდა მე ხო? ქია ეს ისე ხდება ყველაფერი ფერი ამ ჩვენ ტრიოში რომ აი თავის დაუნებურად მოდის რა იბადება ახალი ახალი სიმღერა მეორე სიმღერა და ეხა კიდე მესამე ემზადება და რატომაც არის ბოლოს შეიძლება ალბომის კი ქონდეს რა თქმა უნდა ტრიო GM და თეთრ ფერს მიაწექით რა თქმა უნდა იმიტომ თეთრ ფერ ეხა შავს ხوار მივაწე მე გიო დაწერს ერთ ტექსტს იმაზე თეთრ ფერზე რა სიმღერას ბატონო თეთრი რაში ხوარი ეხა რაღაცა თეთრი გედი და წერო ხო შეიძლება შორის აი ავლაბარი ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს არი ეს ხო სხვადასხვის ესეც სახუმარო ეს ძველი სომხური სიმღერაა მე სხვადასხვის დიდი მადლობა არ დაიდარდოს და აი ახლა მართლა მადლობით მოვედი იმიტომ რომ თბილისი აი ავლაბარის ზუსტად მოსახლეობა დიდი მადლობები რომ
ზუსტად იქ ერთი куплеტი სომხურათას გაუშვეს რადიოდან და ინტერვიუში. მე ერთი ვიცი რომ მუსიკას ენა არ აქვს, აქვს ნოტები და ეს ნოტები უნდა ვაჟღერო ჩვენ მომღერლებმა და ხალხს უნდა ესიამონოს. ეგ არის მისია. დიდი მადლობა არ დაიდარდოს და ხალხს რომელიც ავლაბარს უსმენს. კი, იმიტომ რომ მოსწონთ, ითხოვენ და უყვართ. რა მაგარია, მოკლედ ეს სიახლე რა ტრიოს თემა. აი მართლა სრულიად განსხვავებული და ძალიან კარგი იქნება. დუეტი ტრიო. აბა რა, GMG. GMG. წარმოგიდგენთ. გავიდა სადარ ბოლოს. დღეს მოკლედ დავა პრემიერეთ ახალი ტრიო შეიძლება ითქვას ქართულ შოუ-ბიზნესში GMT და ეხა სოლო კარიერასაც მინდა შევეხო. ტრიო კარგია, დღეს დაიბადა თან სახელიც ამ ახალი ტრიოსი და საოცარი შესრულება იყო ამ ძალიან კარგი სიმღერის, ყველასათვის ნაცნობი უბერებელი და უკდავი სიმღერის და ცალსაკ ეგიო შენ გადავიწყოთ გიორგი წეკლაური. Solo კარიერა შეახტება. იმიტომ რომ ერთი პერიოდი საკუთრივ ბევრი ახალი სიმღერები ქონდა, ვაქტიურობთ ინტერნეტ-სივრცეშიც, ტელევიზიებშიც, მე ძალიან მახარებ შენ წარმატება და უფრო და უფრო მეტი. მადლობა, ვიცი რომ გიხარია ჩემი წარმატება. Solo კარიერაში და სხვათა შორის აი როგორც მანანამ აღნიშნა ბეკებზე იყო საუბარი და მეც დიდი სიამოვნებით ვიტყვი რომ ძალიან ბევრი სიმღერა გაალამაზა გიომ თავისი ხმით. ძალიან ბევრი სიმღერა და დიდი მადლობა შენ ამისთვის. მართალია, მართალია, რასაც ამბობენ. როგორც არის უნდა ითქვას. აბა მე მკითხო. სპეციალურის მე ვფიქრობ რომ როგორც სოლისტი და არა მარტო როგორც სოლისტი გიორგი ხმებშიც ძალიან ნიჭიერია და არამედ როგორც სოლისტი ის შესრულება და ის გემოვნება რომელთაც გიორგი ასრულებს, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემ ყურს არ მოусმენია და მე ნამდვილად არ ვიცი, ნუ საქართველოსში ვერ ვიტყვი მე ისეთ რომ უფრო მეტი პოპულარობა და უფრო მეტი სიყვარული მინდა რომ გიორგის კონდეს, იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან იშვიათია რომ აი ესეთი სწორი შესრულება და მასში იგრძნობა არა მარტო გემოვნება და ტემპზე საუბარი არა მაქვს, მაგრამ დიდი პროფესიონალიზმი აქვს. კი, მაგრამ იცი რა არის, მორიდებულია. კი, ეხლაც მერიდება როგორია, იცი რა, მაგასაც ვიტყვი და მოდი მე ვილაპარაკებ გიორგიზე და მე და გიორგი მოვდივართ, ანუ წლებია ჯერ ნუ რა ვიცი რა, რამდენი 15 წელს ითვლის. 15 წელს ითვლის და მე და გიორგის ურთიერთო ჩვენ მუშაობდით ერთად და შენ გახსოვს ის პერიოდი, ჩვენ წელიწად ნახევარი ვიმუშავეთ ერთ ობიექტზე და მას შემდეგ რა ვიცი, მეც და გიორგიც ვიტყვით რომ ეს ჩვენთვის იყო ყველაზე მეგონი საუკეთესო წლები, იმიტომ რომ იმ პერიოდში, ანუ იმ დონეზე მაგარი იყო გიორგი, მაგრამ არიან მომღერლები, რომლებსაც აი ეს გაყიდვის ნიჭი აქვს, ისო თავისთავად გაყიდოს კარგად, აი ეს იმდენი ნიჭიერი შეიძლება. კი, შეიძლება ნაკლებად ნიჭიერი იყოს, მაგრამ შეუძლია რომ გაყიდოს საკუთარ თავს. ეს დიდი პროფესიონალიზმია, მაგი მე ვაფასებ ძალიან ეგეთ, ეს არის არტისტი, მაგრამ გიორგი არის პროფესიონალი, გიორგი არის მუსიკოსი, რომელსაც ნუ აი მუსიკოსები უსმენენ სასწაულად, იმიტომ რომ ჩემი ყური ტკბება გიორგის. ეს მაგრამ აი ამ მისია ესეთი მორიდება, მისია ესეთი აკადემიური რამე რო. ხო, ხო, სწორედ თქვი რომ აქვს მორიდება. ეს მორიდა, ეს აკადემიურია, ანუ რა არის იმდენს არ აჩენს, რამდენი შეუძლია ზოგადად და ეს არის, მაგრამ ნუ ეხლა ნიჭზე და იმას საუბარი არ არის. კარგი მეგობარია და მე არ ვიცი ეხლა გიორგის ხება შეიძლება დილამდე. კი, გიოს მეც ბევრი წარმატებები მინდა უსწორო და არა მარტო მე გიოს მანანას, არამედ ჩვენს დაკო შენს იმპერიოდიდან ისტორიები და რა ვიცი რაც ჩვენ გადავიარეთ და რაც ჩვენ ზოგადად ამ მუშაობის პერიოდში იქნება და ამ მეგობრობის ძალიან კარგიც ბევრი გვინახავს, ცოტა პრობლემებიც ბევრი გვინახავს. აბა რა, ეს არის ცხოვრება. მე მინდა ის თქვა რომ აი ეს მეგობრობა რომელიც ესეთი სტაბილურია, მე ყოველთვის ვეუბნებ მანანასას გიორგის და წლებს უძლებს კი ბატონო. აი ამაზე მეტი სიყვარული არც მეტი მინდა არც ნაკლებ, აი ესე სტაბილურად როგორც მოვდივართ აი ესე ვიყოთ რა ის სამეგობრო და მოვერ. აბა რა, ვიზრუნოთ გიო, გითხარი ახლა სოლო კარიერასაც შეეხება, არის თუ რაღაც გარკვეული შეხლები? სოლო კარიერასაც შეეხება, ვაკეთებ ახალ სიმღერებს. მართალია ცოტათ მეწელება ეს მულოფერი დროში, მაგრამ კარგია რომ იქნება და იმეც ვიტოვებ რომ სწორ ასე ვთქვათ სწორ სიმღერებს ვარჩევ და შევთავაზებ ჩემს მსმენელს, მაყურებელს და მოიწონებენ. კარგი და აუცილებლად მინდა კითხო ორერაზე. ლეგენდარულ ორერაზე. ორერას რაც შეეხება, ნუ ორერას ძალიან ბევრი კონცერტები ჰქონდა დაგეგმილი, მაგრამ ამ პანდემიის გამო
გადაიდო ალბათ და ზოგი ალბათ. კი და ნუ რა ვიცი იმედია რომ ყველაფერი დაალაგდება და მე მგონი უკვე დაალაგდა ხო ნელ-ნელა დაალაგებისკენ მიდის და მოვიკითხავ აქედან გენოს ბატონ გენოს ბატონ თემურს 200 ყველა წევრებს მართლა ლეგენდარული ადამიანები არიან და მე სულ ვამბობ ხოლმე და რა ბედნიერება როცა ესეთ ლეგენდარულ ანსამბლში მოხდეთ უფრო მეტი პრაქტიკა და უფრო მეტი გამოცდილება შევა და აბა რა და უფრო დიდი პასუხისმგებლობა მასწავლა იმიტომ რომ აი მანჩო დამეთანხმება რომ არ არის ეს ადვილი ეგეთი ლეგენდარული ადამიანების გვერდით გეთახმება მით უმეტეს დიდ სცენაზე და დიდი ბედნიერება და დიდი ბედნიერება კი რა შეხება მანანა საომალო გეგმებ სოლო კარიერის მხრივ. ნუ წრიო, გასაგებია, მადლობა რომ დაგვატკბეთ. ხო, მაინც იცნო, გედაცვალე შენ რომ მე ვარ დაუწყნარებელი მოსვენარი ხალი. აი ესე იგი, რაღაცა სულ რაღაცას ვაკეთებ, სულ რაღაცას ვიგონებ, სულ მინდა რომ რაღაცა სიახლე შევიტანო ჩემს რეპერტუარში. არ ჩერდები, არ იღლები. არ ჩერდები ნამდვილად. ეხლა გიორგი დააწყდა, მაგრამ მე მას უკვე ლექსი დაუწერე ახალი სიმღერისთვის და სურპრიზად, ესე იგი, დავტოვეთ, ხო, სურპრიზი იყო, მაგრამ ეხლა ამ სურპრიზს გავამართლებთ. გავამხილოთ, ხო, რაღაცა ექსკლუზივები გავაჟღეროთ ახლა და იდადოს ეს. მე იმას ვიზავთ. ლექსი აი ესეთი რომ აი მე მიყვარს ლექსი რა არის ის რომ დაიწყება აზრი და ბოლომდე იმ აზრს რო უსმენ და რაღაც აზრიანი შინაარსი რო არის ეს ესეთი სიტყვების მიყვარხა წავედი წამოვედი ესეთი ლექსები არ მიყვარს მე ყოველთვის წერ ჯერ ის მარტო ის ჩემი ხიტი ვის რა ვკითხო რა მოკითხო ეგა ჩემი საკუთარი ტექსტია და უკვე რამხელა პოპულარობა მოიპოვა კი საოცარი პოპულარულია და ამიტომ მე გადავწყვიტე გიომთხა მან დამიწერე რა რამეო და აი დავჯექი და ზუსტად 10 წუთში დავუწერე გიორგი წარმოვიდინე მისი ხასიათი მისი აბიტუსი მისი შინაგანი სამყარო და აი ესე გამოვიდა ძალიან მართლა საინტერესო ლექსი გამოვიდა და ანუ დაიწერა ლექსი და დაიწერა ხამ ლექსი სიმღერა სიმღერას ჩემი უნდა იყოს რა თქმა უნდა იმიტომ რომ მე სიმღერები რა საინტერესო სიახლები ქონია და არ მითხარი ხე და მადლობა მანანა ტრიოები ეს უკვე იყოს სიურპრიზი იყოს ჩვენი მსმენელისთვის მაყურებლისთვის მაგრამ ერთთავარი ცი რა არის აუ როგორ მიყვარხარ ჩემო მსმენელებო ჩემო საყვარელო მაყურებელო რომ ყველაფერს ფიქრობ და მინდა გავაკეთო რომ თქვენ გასიამოვნო და აი წუთიერად სამ წუთში დაივიწყოთ ყველა პრობლემა და ისიამოვნოთ ჩვენი მსმენელებსაც და მაყურებლებსაც ძალიან ძალიან უყვარხარ მანანა და ოდიღა სუ მაყურებელი გვიკრავს ტაშ და ჩვენ დაუკრათ ტაში მაყურებელი რა ბატონო მართ აპლოდისმენტები, იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს, გვისმენს, ანუ გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო და გიო, შენ საომალო გეგმები გარდა ტრიოსი, რა ხდება შენსკენ, მე ვიცი რომ გასვლით კონცერტებიც გაქვს ხოლმე. მარტო მომღერლის კარიერა არ მოქვს კიდე ამ მომღერლობასთან დაკავშირებით ეს რესტორნის კარიერა და ნუ რესტორანი უკვე პრაქტიკულად გადაბმული გახდა ამასთან. მე მიხარია რომ ჩემ რესტორანში ჩემ მეგობრები მოდიან მოგებები მოდიან ტარდება კონცერტები ამასთანაც მანათოდადეს კონცერტი იყო გეგმავთ გიორგის კონცერტს აგივე ეგრეთვე გეგმავთ ახლა ახალ ალბომს ვამთავრებ და ჩემი სოლო კონცერტი იქნება დანარჩენი კიდე მადლობა ღმერთს იმისთვის რომ ამასთან ახლა რაღაც კონცერტები არის ამასთანაც აგერ მე და მანანა ვიყავ ხო რაღაცა კონცერტების თემა დაიწყო ამოძრავდა უკვე თემა და კარგია მაგრამ შეიძლება მარნეულში ვიყავით გაიხსნა არაჩვეულებრივი პუბლიკა როგორი იყო პუბლიკა ხო არა კარგი შეხედეთ არაჩვეულებრივი ობიექტი გაიხსნა იქ მარნეულში და სახელწოდება და არქვეს მაესტრო მაესტრო და ნუ დაფუძნებლო ხე ჩემ მეგობრები არიან და ნუ მაესტრომ უნდა გახსნასო და მოკლედ რა თქმა უნდა მე მანანას დაურეკე გიორგის უყოლას გავედი არაჩვეულებრივი კონცერტი იყო ამ პოზიტივს ჩვენ ვღებულობთ ყოველთვის მსმენელისგან და მოკლედ ორ მხრივია თქვენი სიყვარული თავი ეს არის რა ვიცი დღესდღეობით ახლა კონცერტები ნაკლებად ტარდება ზოგადად მაგრამ ღმერთს მადლობა რომ წამოვიდა უფრო მეტი კორპორატივები ასე შემდეგ და რა სწორია უკვე შეგვიძლია რომ ჩავეხუთ ერთმანეთს
წლების შემდეგ ცოტა ამოვიშვქეთ, იმიტომ რომ გადავრეკავ ხოლმე ან გიორგისთან, ან მანანასთან, ან მანო სადახა ტელევიზიაში ვარ, ან ღონისძიებაზე ვარ, გიორგის ურეკავ ღონისძიებაზე ვარ და ჩვენც აი ესე. მე რა ეხლა აი რომ გავიხსენოთ ის პერიოდი, რამდენად რთული იყო არა კოვიდის პერიოდში ცხოვრება, როცა აი ადამიანები ერთმანეთს ვერ ხედავდით, რა თქმა უნდა, ადამიანები საკუთარ საყვარელ საქმეს მოწყდნენ ყველანაირად და რა რთულია მithmetes ხელოვანი ადამიანებისთვის ეს ყველაფერი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აინც აი მე არ ვიცი, ალბათ ხასიათი მაქვს ესეთი, მაგრამ ის პერიოდიც რომ მახსენდება კარგად, რატო? იმიტომ რომ მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ მე მაინც პოზიტივზე ყოფილიყავი, გარდა აი და ცოტა კარგი დასვენებაც გამოვიდა. კი, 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 დასვენებაც გამოვიდა, მაგრამ მაქსიმალურად ჩვენ უფრო მეტი საშუალება გქონდა ხელოვან ადამიანებს პოზიტივი მიგვეცა, თუმცა ხალხისთვის, თუმცა ერთმანეთისთვის, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი ტკივილი გადავიარეთ, ძალიან ბევრი ადამიანის დაკარგვა გადავიარეთ, არ მინდა ჩამოთვლა, იმიტომ რომ ვინმე არ გამორჩეს და ეს ყველაფერი არის, მაგრამ ჩვენ რა არის, რაც არ უნდა მოხდეს, მაინც ბოლოს როცა კონცერტი გაქვს დაგეგმილი, შენ უნდა იცოდე, დადგეს სცენაზე, უნდა იცოდე და იმღერო პოზიტიური სიმღერა, უნდა იმღერო პოზიტიურად და მაქსიმალურად ჩვენელმა არქერი არ უნდა შეგამჩნიოს, რომ შენ გულში რაღაცა პრობლემა გაქვს. აი ეს ერთგვარ, ესე იგი, გაკაჟებულები ვართ ამით და მე მგონი რომ პანდემიის პერიოდი ჩვენ უფრო მარტივად გადავიდეთ. ხო, გვერდში ვედექით და ჩემი სახლი არ დაკეტილა, ლობი იხარშებოდა 20. იხარშებოდა 24 საათი. ლობიოდა ჩემთან მაინც პანდემიის. ისე ვერთობოდით. მოხენა. კარგი და სიმღერა, რომელსაც დავაპრემიერებთ. ეს არის ივერიის ყველაზე საუკეთესო სიმღერა. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულად საყვარელი. ყველა სიმღერა ივერიის არის ლეგენდარული სიმღერა. ძალიან მინდოდა რომ მე აი ჩემ მეგობრებთან, ჩემ ბიჭებთან ერთად მემღერა ცნობილი სიმღერა, მედან უგზარი ყაშალი და თემურ ციკლაური მღეროდით. ეს არის ბერიკაცი ღობეს ხობალ და ბერიკაცი. შესანიშნავი ბასილაის სიმღერა. ჯემალ ბაღაშვილის ლექსი. არაჩვეულებრივი და აი ძალიან ნერვიულობდი როგორი გამოვიდოდა, რომ არც გაგვეფუჭებინა, თან შეგვენარჩუნებინა აი სიხალისე, აი სილამაზე, რაც ამ სიმღერაში იყო ჩადებული ტექსტიდან გამომდინარე, მუსიკიდან გამომდინარე და ცირაბზიშულმა გაგვილამაზა ეს სიმღერა. ჩვენი უნიწერესი ცირა. უნიწერესი ჩემი ცირა. ადამიანებსაც დამდოთ მიანდობ ნებისმიერ საქმეს. ჩემი საყვარელი კეთებს მაგას ვენდობი თვალდაკუჭული. და მე მინდა რომ აი რა ვიცი, მე ვფიქრობ რომ ძალიან მოგეწონებათ, ცოტა რითმი მივეცი, ცოტა ის რომ ძალიან ის არ ყოფილიყო. ესეთ უბერებელ სიმღერას მე ვფიქრობ ჭირდება ნამდვილად გაცოცხლება. გაცოცხლება უნდა თავიდან. თავიდან კი ბატონო, ახალი სიცოცხლე დაიბადება ახლა კიდევ ჩვენს ეთერში და ეს მართლაც უბერებელი უკდავი სიმღერებია, რომელიც ყოველთვის უნდა იყოს და ყოველთვის საინტერესო, აი ამ დროზე მორგებული ვერსიის მოსმენა და ძალიან მიხარია რომ დამზადდა ეს სიმღერა ჩვენი ცირაკო სტუდიაში, რომელსაც მოვიკითხავ, მე თქვენთან ერთად ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან მიყვარს. უნიჭერესი ადამიანი არის, უნიჭერესი მუსიკოსია და ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი ადამიანი არის. როგორც ადამიანი, ეგ არის. კი ბატონო, თავარი ეგ არის. ჩვენთვის პირადად ცხოვრებაში ჩემთვის შენიცი თაკო არაერთი წელი. ხო, არაერთი წელია. ყველაფერი მეგობრობი და ადამიანობა. თავარი ადამიანურიდან გამომდინარე უნდა ხო. კი, ადამიანს სული თუ არ უდგას, ხო, ის გამოჩნდება დღეს, არა ხვალ არა გამოჩნდება. აუცილებლად გამოამჟღავნებს საკუთარ თავს, კი ბატონო. ზოგადად აი ამ სულს მე კიდე ადამიანები გძნობენ ზოგადად, ეხლა ცირა ცოტა აი ცირაზე რომ საუბარი. მორიდებული გოგო. ისეთი მორიდებულია, მაგრამ მისი ხელებიდან ისეთ ჰარმონიები ამოდის, რომ აი ცუდი სულის ადამიანმა არ შეიძლება ვერ ვერ გააკეთებს, კი ბატონო, გეთახო. სიყვარული თუ არ გიდებს ნაღდი, მარტო პროფესიონალიზმი, მარტო ის ვერაფერს ვერ გააკეთებ რა. თუნდაც ამ სიმღერაშიც აი ხო ჩვენ რომ უსმენთ, რთული იყო ეხლა ამ ბომბერაზე ხალხის მერე, ხო, ეხლა თუნდაც მე და გიორგის, რომ დიდი პასუხისგებლობა, კი ბატონო, ისე შეგვესრულებინათ, ან მე არ მინდოდა რომ არც დამსგავსებოდით და კოპირება გამორიცხული იყო მაგ შემთხვევაში, რომ დაკოპირებდით. Ну, აზრი არ აქვს მას, ხო, ეხლა თუ დააკოპირე. ან მინდოდა რომ გამოჩენილიყავით, რომ ჩვენ როგორც მომღერლები და პლუს ამას სტრუქტურა არ დარღვეულიყო და მაინც ქვენებური ვერსია ყოფილიყო, აბა. ქვენებური და სხვათაშორის ცირამეს, ну, შეასრულა არაჩვეულებრივად და ზუსტად ის იყო ზუსტად, რომ აი მოგვეხმარა იმ მომენტში, რომ ის ხმა დამისვა, რაც ჩვენ გვიდოდა ზუსტად. დიდი მადლობა მეგობრებო, დავაპრემიეროთ სიმღერა მანანა თოდაძე, გიორგი ციკლაური, გიორგი წერეთელი და იგივე ტრიო GMG. ასე
ხო დაგემში დავებით საუკეთესო სურვილებით მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის და ბევრი ბევრი წარმატებები ძალიან მიყვარხართ მიხარია ყოველთვის თქვენი ნახვა თქვენი წარმატებები სიახლეები რომლითაც მოდიხართ ჩვენთან არდაიდარდოში ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად და მოკლედ დღეს ასე ვთქვათ დებიუტი შედგა ახალი ტრიოსი მეგობრებო GMG და ამ ტრიოს სახელის ავტორს როგორ არ უთხრათ კიდევ უთხრა მადლობა ნათლიას გიორგი შვენიერაძეს მოკლედ მოისმინოთ სიმღერა მოისმინეთ შეაფასეთ კიდევ ერთხელ შეიყვარეთ